გადიგა მოდიგა ბედეკუთანო მე შენიც ქერით ნაღველი მშორდება ვანიღი დავგუღი არ უთხარო იქნება სულ ეს ხვალ ჩემი ოცნება ეს საქართველო არ არის, ჩვენ ახლა შუაგულ ევროპაში ვიმყოფებით, ქალაქში, სადაც 2 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და რომელიც ყოველწლიურად უამრავ ტურისტს მასპინძლობს. ეს ბუდაპეშტია, ფერმა აქ იმისთვის ჩამოვიდა, რომ თქვენთან, ჩვენს მაყურებელთან ერთად ნახოს თუ როგორ მიმდინარეობს ევროპული სოფლის მეურნეობის განვითარება. დღეს გავიცნობთ ადგილობრივ ფერმერებს, ნახავთ როგორ ნერგავენ ისინი საკუთარ მეურნეობაში თანამედროვე ტექნოლოგიებს და ნახავთ რით ეხმარება მათ ადგილობრივი ხელისუფლება. წინ ძალიან დიდი და საინტერესო მოგზაურობა გველოდება, ასე რომ დავიწყოთ. უნგრეთი ცენტრალური ევროპის ქვეყანაა, სადაც 10 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. საბჭოთა წარსულით ის ძალიან ჰგავს საქართველოს, თუმცა განსხვავება მათ შორის გეოგრაფიულია. მისმა ტერიტორიულმა ადგილმდებარეობამ განაპირობა, რომ სოციალისტური წყობის დასრულების შემდეგ მალევე აუწყო ფეხი ევროპულ ცხოვრებას და დღეს უკვე ევროკავშირისა და ნატოს წევრია. საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა უნგრეთში ჯერ კიდევ 80-იანი წლების ბოლოს დაიწყო. ამ ქვეყანაში სოფლის მეურნეობა ყოველთვის წარმატებულად ვითარდებოდა და ამ მიმართულებით დღესაც ევროპის ერთ-ერთ წამყვან ექსპორტიორად ითვლება. სოფლის მეურნეობის განვითარება სახელმწიფოს ერთ-ერთი პრიორიტეტია. აქ იციან, რომ უნგრეთში წარმოებული სურსათის რაოდენობა კიდევ 60%-ით შეიძლება გაიზარდოს. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა შიდა მოთხოვნას სრულად აკმაყოფილებს, მისი მიზნები გაცილებით მასშტაბურია. უნგრეთს აქვს სურვილი ევროპაში რეგიონალური დისტრიბუციის ცენტრი გახდეს. ქართული დელეგაცია უნგრეთში 1 კვირის განმავლობაში იმყოფებოდა. ღონისძიება ოქსფამის საქართველოს წარმომადგენლობამ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მოაწყო, რომელსაც სახელად ეროვნული სასურსათო უსაფრთხოების სტრატეგიის სრულყოფა და მცირე ფერმერების მხარდაჭერა ჰქვია. საქართველოს სხვადასხვა სახელმწიფო უწყების, არასამთავრობო ორგანიზაციისა და მედიის წარმომადგენლები გაიცანით უნგრულ სოფლის მეურნეობას, მისი განვითარების გეგმასა და ევროპაში დანერგილ ტექნოლოგიებს. თქვენთვის ბევრი საინტერესო რამ გვაქვს მოსაყოლი და საჩვენებელი. ფერმის დღევანდელ და მომდევნო გადაცემაში გაიცნობთ ევროპელ ფერმერებს და გაიგებთ, როგორ აღწევენ ისინი წარმატებას. შეხვდებით ახალგაზრდა ქალს, რომელმაც ბუდაპეშტი დატოვა და ოჯახთან ერთად სოფლად ცხოვრობს. ის თქვენ ევროპული ყველის წარმოებისა და მცირე ბიზნესის წარმატების საიდუმლოს გაგანდობთ. ვესტუმრებით აგრონომების ოჯახს, რომლებიც საერთო საქმეს აკეთებენ და ერთად დავაგემოვნებთ ტრადიციულ უნგრულ კერძებს. გავიგებთ, როგორ გეგმავენ მეურნეობას და რა შემთხვევაში სარგებლობენ კრედიტით უნგრელი ფერმერები. რა გზას გადის პროდუქტი ფერმიდან სუფრამდე და როგორ უწყობს ხელს სახელმწიფო მცირე მეურნეობების განვითარებას. მაშ ასე ფერმა ევროპაში, ნაწილი პირველი. კლარა შინკო დაბადებიდან ბუდაპეშტში ცხოვრობდა. 2011 წელს დაქორწინდა და როდესაც ახალგაზრდა წყვილმა მომავალზე დაიწყო ფიქრი, დედაქალაქის დატოვება და სოფლად ცხოვრება არჩია. საქმე, რომელსაც ახლა აკეთებს, საკმაოდ წარმატებული და შემოსავლიანია, თუმცა ყველაფერი მარტივად არ შექმნილა.
მე და ჩემს მეუღლეს გვინდოდა ნატურალური პროდუქტი გვეწარმოებინა. ჯანსაღ გარემოში გაგვეზარდა ჩვენი შვილები და გქონოდა შემოსავალი, რომელსაც მხოლოდ ხელფასით ვერ მივაღწევდით. სოფელ ბერჰიდაში, სადაც ახლა ვცხოვრობთ, ნათესავები გვყავდა. პირველად მათ ვთხოვეთ დახმარება. ვიყიდეთ მიწა, 2 ძროხა და პატარა სახლიც ავაშენეთ. თავიდან ყველაფერი მარტივად გვეჩვენებოდა და არ ვიცოდით, რომ წინააღმდეგობებს თანდათან გადავაწყდებოდით. დაბრკოლება კლარას ფერმაში ახალშობილი ხბოს გაჩენისთანავე შეხვდა. გამოცდილებისა და ცოდნის არქონის გამო ახალგაზრდა ფერმერებმა არ იცოდნენ, როგორ უნდა მოევლოთ სუსტი ცხოველისათვის და დახმარებისათვის ნაცნობ გერმანელ ფერმერებს, ლიტერატურასა და ინტერნეტს მიმართეს. დღეს კლარა ამბობს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მის საქმეში ინფორმაციაა. ინფორმაცია, რომელსაც პრაქტიკაში სწორად გამოიყენებ. ცხოველების მოვლასთან ერთად რთული აღმოჩნდა ბიზნესის დაგეგმვაც. ჩვენი საქმიანობა არ არის მასშტაბური. ბაზარი ძალიან დიდია და აქ ადგილის დაკავება საკმაოდ რთულად მიგვაჩნდა. ამიტომ თვითგანვითარებაზე მუშაობასთან ერთად მომხმარებლების სურვილების შესწავლაც დავიწყეთ. შევქმნით ბრენდი, რომელიც ცნობილი პირველად ჩვენ სოფელში გახდა. შემდეგ კი მიმდებარე რეგიონშიც გაითქვა სახელი. დღეს კლარას 7 მაღალპროდუქტიული ფური ჰყავს. თავად აწარმოებს საქონლის საკვებს. ხელოვნური განაყოფიერების საშუალებით ახერხებს, რომ რძე მთელი წლის განმავლობაში უწყვეტად ჰქონდეს. ამზადებს 10-მდე სახეობის ყველს, რომლითაც ჩვენც დიდი სიამოვნებით გაგვიმასპინძლდა. სამ დღეში ერთხელ ყიდის პროდუქციას. 1 ლიტრი რძე 300 უნგრული ფორინტი ღირს, რაც დაახლოებით 1 ევროს ტოლია. ყველის ფასი კი საშუალოდ 10-12 ევროს ფარგლებში მერყეობს. წარმატებული ფერმერი ქალი უნგრეთში არავის უყვირს. გენდერული სტერეოტიპები ამ ქვეყანაში გამყარებული არ არის. ჩვენთან ბევრი კაცი ფერმერია და ისინი საკმაოდ პოპულარულებიც არიან, მაგრამ ეს ქალებს არ გვიშლის ხელს ვაკეთოთ საქმე, რომელიც მოგწონს. აქ არავინ ფიქრობს, რომ ესა თუ ის ბიზნესი მხოლოდ კაცმა ან ქალმა უნდა აკეთოს. ქართველ ფერმერ ქალებს მინდა ვუთხრა, რომ საკუთარი საქმის კეთებას დიდი სიამოვნება მოაქვს. თუ კი გარშემო არის ვინმე, ვინც სკეპტიკურად გიყურებთ, აკეთეთ ეს საქმე სპეციალურად მათთვის, რათა დაინახონ, რომ თქვენ შეგიძლიათ წარმატების მიღწევა. კლარამ საკუთარი ბიზნესი პირადი სახსრებით გამართა, თუმცა უნგრეთში ბევრი დამწყები ფერმერია, რომელსაც არ აქვს ფინანსური საშუალება წამოიწყოს ან გააფართოვოს მეურნეობა. მათზე კი უკვე სახელმწიფო ზრუნავს. ჩემს უკან უნგრეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროა. ქართული დელეგაცია აქ შეხვედრებს უკვე რამდენიმე დღეა რაც მართავს. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს, საქართველოს პარლამენტის, სამეცნიერო-კვლევითი ცენტრისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ადგილობრივ მხარესთან რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს განიხილავენ. შეხვედრების მიზანი კი ერთია, საუკეთესო ევროპული გამოცდილება ჩვენს ქვეყანაში ჩამოვიტანოთ. ქართული დელეგაცია ახლა უნგრეთის აგროკრედიტის საგარანტიო ფონდის მუშაობის პრინციპს ეცნობა. ეს ორგანიზაცია ჯერ კიდევ 1991 წელს შეიქმნა და მას შემდეგ მისი მომსახურებით ყოველწლიურად სულ უფრო მეტი ადამიანი სარგებლობს. სქემა ასეთია: სოფლად მცხოვრები ადამიანი, რომელსაც ბიზნესის წამოწყება სურს, ხშირად მიდის ბანკში კრედიტის მისაღებად. ბანკი გარანტიის სახით უძრავ-მოძრავ ქონებას ან თავმდებს ითხოვს. თუ კი მსესხებელს ასეთი ტიპის გარანტიის მიცემა არ შეუძლია, მან უნდა მიმართოს საგარანტიო ფონდს, რომელიც თავის მხრივ შეაფასებს ბიზნეს გეგმას და საკუთარი ქონებით ჩაუდგება მსესხებელს თავდებში. მოსარგებლე სესხის რაოდენობის 1%-ს იხდის. ამასთან მისი ბიზნეს გეგმა 2 სხვადასხვა ინსტიტუციის მიერ არის შემოწმებული. შესაბამისად, ბანკროტის რისკი ბევრად ნაკლებია, რასაც პრობლემური სესხების დაბალი მაჩვენებელიც ადასტურებს. ჩვენი მომსახურებით შეუძლია ისარგებლოს ნებისმიერმა სოფლად მცხოვრებმა მოქალაქემ, რომლის საქმიანობაც სოფლის მეურნეობას პირდაპირ ან ირიბად უკავშირდება. გასულ წელს 6000-ზე მეტ მსესხებელს ჩაუდექით თავდებში. ეს მაჩვენებელი ყოველწლიურად იზრდება. მათ შორის პრობლემური სესხების რაოდენობა მხოლოდ 3%-ს აღწევს. აგროკრედიტის საგარანტიო ფონდის შექმნას საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები უკვე დიდი ხანია ითხოვენ. უნგრული მაგალითის გაცნობის შემდეგ ჩვენ აზრის საქართველოს დელეგაციის წევრებსაც ვკითხეთ. ესე პირდაპირ გადატანა არ მუშაობს და არ გამოვა. მაგრამ მისი მორგება უკვე ქართულ რეალობაზე რა თქმა უნდა შეიძლება. საგარანტიო ფონდს თავისი შესაძლო მინუსებიც აქვს, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ
ადამიანი არაკეთილ სინდისიერად მოექცევა, ამას დამცავი ბერკეტები უნდა ქონდეს, რომელსაც იცის, რომ თუ არ გადაიხადა, მის სხვა გადაიხდის, შესაძლებელია მისი мотиваცია ამ შემთხვევაში იყოს დაბალაშვებული. მე ვიცი, რომ ამაზე მუშაობენ სპეციალისტები, არ არის გამორიცხული რა მიმართულებით რაღაც სიახლეებსაც ველოდეთ, ხანდახან უნდა დაფიქრდეთ, როცა ბანკი ან საფინანსო ინსტიტუტი უარს გეუბნება ცეცხლზე, შეიძლება ეს უკეთესი იყოს თქვენთვის, იმიტომ რომ რაღაც არ აგაქვთ კარგად ისინი გაკეთებული და ჯობს დაბრუნდეთ, ეს გადამუშავდეთ და თავიდან წარადგინოთ. ვიდრე ცადოთ რომ მაინც ისი აიღოთ, იმიტომ რომ ბანკი უყურებს ასევე ობიექტურად, მას სჭირდება რომ ის ფული დააბანდოს იქ, საიდანაც მიიღებს მოგებას. სანამ ფერმერი ბანკთან მივა, მან ბიზნეს გეგმა სწორად უნდა შეადგინოს. თუ კი ამის გამოცდილება არ აქვს, საქმეში უკვე საკონსულტაციო ცენტრი ერთვება, რომელიც სახელმწიფოს დაფინანსებით მუშაობს. მას ერთი რამ ევალება, დაეხმაროს სოფლად მცხოვრებ ადამიანს, კერძო თუ სამთავრობო სტრუქტურებთან ურთიერთობაში. ფერმერები აქ ყოველდღიურად მოდიან, იღებენ კონსულტაციას მათთვის საჭირო საკითხებზე, რეგისტრირდებიან სურსათის მწარმოებლებად. მუდმივად აახლებენ ინფორმაციას საქმიანობის შესახებ მონაცემთა ბაზაში, რომელთანაც წვდომა ნებისმიერ მოქალაქეს მობილური აპლიკაციის საშუალებით შეუძლია. საკონსულტაციო სამსახურები საქართველოშიც არსებობს, თუმცა ისინი ჯერ სხვა ტიპის დახმარებას უწევენ ფერმერებს. როგორ შეიძლება გავითვალისწინოთ ევროპული გამოცდილება საქართველოში, ამაზე სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს ვკითხეთ. უფრო ორგანიზებულად აქვთ, ელექტრონულად აქვთ ინფორმაციის შეყვანა თითო მონაცემთა ბაზაში. ეს სისტემა ელექტრონულად ჩვენ არ აგვაქვს, მაგრამ ჩვენთან არის software შემუშავებულია რაიონების დონეზეც კი. შეიძლება ეს თვითონ პირადობის დამადასტურებელი არ აქვს ფერმერის, მაგრამ ფერმერის სახელი გვარით მიდის, კომპიუტერში ეს ყველაფერი რეგისტრირდება, ხდება იდენტიფიცირება კითხვების, მერე დაჯგუფება კითხვების და იმის ანალიზი, თუ დღეში რამდენი ფერმერი მოვიდა, უმეტესად რა ტიპის კითხვები დაუსვეს და ასე და როგორი პასუხი იქნა გაცემული. ეს აქ არის ყველაფერი ავტომატურად ელექტრონული. ეს მოსაწონია რა თქმა უნდა და ამას შევეცდებით რომ ეს დავნერგოთ ჩვენთანაც. თუ კი უნგრელ ფერმერს საკუთარ მეურნეობაში დარგი სპეციალისტის დახმარება სჭირდება, მან უკვე კერძო საკონსულტაციო სამსახურს უნდა მიმართოს. კონსულტანტის დახმარება უნგრეთში ფასიანია. მიუხედავად ამისა, პროდუქტის მწარმოებლები მსგავსი ტიპის მომსახურებას ხშირად იყენებენ, რადგან იციან, რომ კომპეტენტური რჩევა მათ ბიზნესს წაადგება. ეს ფერმერის პირადი ბარათია. მასზე დატანილი ნომრის საშუალებით შეგვიძლია გავიგოთ თუ საცხოვრობს, რა საწარმოებს, აქვს თუ არა საჭირო სერტიფიკატები და როგორ ყიდის პროდუქციას მწარმოებელი. ზოლი ჰეგედუსი უკვე 13 წელია, რაც რძესა და რძის პროდუქტებს აწარმოებს და ყოველდღიურად შვილთან ერთად ბაზარში ყიდის. ჩვენ დავინტერესდით თუ რა საბუთებია საჭირო სურსათით ვაჭრობისათვის. სურსათის უვნებლობის დამადასტურებელი დოკუმენტაციის გარდა ყველა ჩვენგანი სისტემატურად ამოწმებს ჯანმრთელობას. მომხმარებელი ყოველმხრივ დაცული უნდა იყოს. 6 თვეში ერთხელ ვაპარებ ანალიზებს, რათა გამოირიცხოს როგორც გარეგანი, ისე შინაგანი დაავადებების არსებობა. სახელმწიფოს წარმომადგენლები ყოველწლიურად ამოწმებენ ჩემს ფერმას და საწარმოს. დადგენილი მოთხოვნების შეუსრულებლობამ შეიძლება ჩემი დაჯარიმება ან საქმიანობის შეწყვეტა გამოიწვიოს. უნგრული პროდუქციის მიმართ მომხმარებლის ნდობის გაზრდა და შენარჩუნება ამ ქვეყნის ხელისუფლების ერთ-ერთი საზრუნავია. აქ სისტემატურად ტარდება კამპანიები, მოწოდებით შეიძინე უნგრული. იმართება ადგილობრივი პროდუქციის ფესტივალები. სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოიყოფა სუბსიდია ისეთი მწარმოებლებისათვის, რომლებიც ტრადიციულ უნგრულ პროდუქტს ამზადებენ. დიდი ყურადღება ექცევა მათ რეკლამირებას საზღვარგარეთაც. პალინკა, რითაც ახლა ქართველ სტუმრებს უმასპინძლდებიან, ტრადიციული უნგრული სასმელია. გემოთი ძალიან გავს ჭაჭას. მასთან ერთად უნგრეთში აუცილებლად მოგართმევენ პოგაჩას. ამ პატარა მარილიან კვერებს ძირითადად ყველის ან ხორცის შიგთავსი აქვს. ცხვრის გულიაში ბევრი წიწაკით მზადდება და მას მოხარშულ კარტოფილთან ერთად მიირთმევენ. ოლგა ჩერნიკუიანი ამ პროდუქტების მომზადების ცოდნით უკვე 40 წელია, რაც თავს იწონებს. ის აგრონომია, მომავალი ქმარიც აგრარულ უნივერსიტეტში გაიცნო. სწავლის დასრულების შემდეგ საკუთარი მეურნეობა შექმნეს, თუმცა მათი ძირითადი საქმიანობა აგროტურიზმი და მიმდებარე სოფლებში ფერმერების კონსულტირებაა. მცენარეთა მოვლის საშუალებები და მიწის განოყიერების ფორმები კუიანის ოჯახის ყველა წევრის სპეციალობაა. მათ შორის გოგონებისაც, რომლებიც მშობლების საქმიანობამ ისე მოხიბლა, რომ თავადაც გადაწყვიტეს სოფლის მეურნეობაში ჩართვა.
ყოველდღე დილის 6 საათიდან მე და ჩემი მეუღლე ჩვენი პარტნიორი ფერმერების პლანტაციებს ვამოწმებთ. ვამზადებთ მცენარეთა დაცვისა და სასუქების შეტანის გეგმას. ასე გამოვიმუშავებთ თანხას. უნგრეთში ეკოლოგიური პრობლემებია. შესაბამისად, ბოლო პერიოდში ყველანი ვცდილობთ მეტწილად ბიოლოგიური საშუალებები გამოვიყენოთ. ამაში სახელმწიფოც გვეხმარება და მცენარეთა ინტეგრირებული დაცვის გამო სუბსიდიას გვიხდის. რჩევა, რომელსაც გამოცდილი უნგრელი ფერმერი ქართველ კოლეგებთან გვაბარებს, ასეთია. ნაკლებად გამოიყენონ მინერალური სასუქები, რადგან მყისიერი შედეგი და ხელოვნურად მოწეული დიდი მოსავალი სამომავლოდ პრობლემებს იწვევს. დღეს უნგრეთი ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას ცდილობს. რით ეხმარება ამ ქვეყნის ხელისუფლება მცირე ფერმერებს და როგორ ყიდიან სოფლის მაცხოვრებლების საკუთარ ნაწარმს, ამას ფერმის მომდევნო გადაცემაში ვნახავთ. დღეს გადაცემა ფერმა ახალი ღვინის ფესტივალს ესტუმრა, რომელსაც თბილისი უკვე მერვედ მასპინძლობს. დღეს საქართველოს ყველა კუთხიდან მეღვინეები აქ იმისათვის შეიკრიბნენ, რომ საზოგადოებას 2016 წლის მოსავლის ღვინოები წარუდგინონ. დასწრება თავისუფალი აქ უამრავი ადამიანია შეკრებილი, მათ შორის არიან უცხოელი ტურისტებიც, რომლებსაც ქართული ღვინოები ძალიან მოსწონთ. ფესტივალში მონაწილეობას იღებენ როგორც მცირე, ოჯახური და საშუალო მარნები, ასევე მსხვილი მწარმოებლები და ცნობილი კომპანიები. მოდით კიდევ ერთხელ გავიცნოთ ქართველი მეღვინეები და ნახოთ რა ხდება ფესტივალზე. ეს ფესტივალი უკვე მერვედ ტარდება და უკვე გადაიქცა სახალხო ზეიმად, ეს არის ღვინის ზეიმის დღესასწაული. ჩვენ აქ სპეციალურად არ გვაქვს არანაირი კონკურსი, იმიტომ რომ ეს ყველამ უნდა ვიზეიმოთ. ამავე დროს ეს არის ყველაზე მასშტაბური ღონისძიება საქართველოში. ეს არის წარსულიც და მომავალიც. და ახალი ღვინის ფესტივალზე ეს ყველაფერი შეგიძლიათ თავად ნახოთ. დარწმუნდეთ დარწმუნდეთ როგორი ენთუზიაზმით აწვდიან მევენახეები და მეღვინეები თავიანთ პროდუქტს, თავიანთ ღვინოს სტუმრებს. მე ვიპოვე ადამიანი, რომელიც რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, თბილისში აწარმოებს ღვინოს და მას კორპუსის მერვე სართულზე აქვს ქვევრები. მოდი ვნახოთ, ზურას ვკითხოთ. ბატონო ზურა, გამარჯობა. მითხარით, სად აწარმოებთ ღვინოს? რაღაც უცნაური ღვინოს ვაწარმოებთ მერვე სართულზე. გვაქვს ვერანდაზე 53 წელი ქვევრი და ვაწარმოებთ იქ. თქვენი აზრით, რატომ არის ასეთი ფესტივალები მნიშვნელოვანი? ანუ თქვენ მეღვინეებს რას გაძლევთ? მე უფრო ვიტყოდი, რომ მეღვინეებზე უფრო მეტად მე მათ შორის როგორც ღვინის მოყვარულს და მომხმარებელს გვაძლევს საშუალებას, რომ გავიცნოთ ახალი ღვინოები, შევაფასოთ, ნახოთ, დავაგემოვნოთ და მეღვინეებისათვის რა თქმა უნდა ეს არის საშუალება წარმოადგინოთ. ძალიან გემრიელია. მე წარმატებებს გისურვებთ, ამ ღვინოს წავიღებ. დიდი მადლობა. წავიდეთ სხვა მეღვინეებიც გავიცნოთ. ქვევრი უკვე გაიხსნა აპრილ-მაისის თვეში და უკვე გვაქვს ახალი ღვინო შაშანდელი მოსავლის, რომელიც შეგვიძლია გავასინჯოთ ქართული ღვინის ყველა მოყვარულს. სპეციალურად ამოვედი და გავეცნო ამ ღვინოებს და ძალიან მისასალმებელია, რაც ხშირად ჩატარდება უკეთესია. დღეს აქ თურმე გათამაშებაც არის. ეხლა მე მივალ და გავიგებ რა როგორ თამაშდება და რა პრიზებია, საინტერესოა. უკაცრავად გათამაშება არის? რა გათამაშებაა და როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა? თამაშდება საფერავით სავსე მუხის კასრები. და ვინ შეიძლება ჭიქას ამ ფესტივალზე თან მოყვება ბილეთი გათამაშების ყრით ქვევრში და ყოველ მრგვალ საათზე თამაშდება. ახლა მე დავინახე გადაცემა ფერმის ერთ-ერთი გამორჩეული გმირი მეღვინე ბაია აბულაძე, რომელსაც ახლა შეგვიძლია გავისაუბროთ. ბაია, გამარჯობა. გამარჯობათ. გვითხარი დღევანდელი ფესტივალის შესახებ. ვიტყოდი, რომ დღეს უფრო დღესასწაულია ჩვენთვის ვიდრე ფესტივალი, იმიტომ რომ აი ესეთ კარგ ადამიანებს ბევრგან ვერ ვხვდებით ხოლმე. როგორც ყოველთვის ოფჩის ღვინოები გვაქვს წარმოდგენილი, ცოლიკოვრი, ციცქაცოლიკოვრი, ყველა 2016 წელს დაყენებული და მინდა თქვა, რომ ძალიან დიდი კონკურსი იყო წელს ღვინის კლუბის შესაჩერებელი კონკურსზე, მაგრამ შევძლებთ, რომ ჩვენი ღვინოები კარგი აღმოჩნდა, რომ ფესტივალზე წარსადგენი გახდა.
მოგზაურობა არის დარგი, რომელიც დაწინაურდა და სოფლიოს ბაზარზე დიდი აქტივობით შედის. სულ 5-10 წლის წინ ჩვენ 14 ქვეყანაში შევდიოდით სოფლიოში, ახლა 51 ქვეყანაში შედის ქართული ღვინო. ყოველ წელიწადს იზრდება როგორც გადატვირთული ღვინის რაოდენობა, ისე ღირებულებით ნაწილში და ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ ქართულ სასოფლო სამეურნეო პროდუქციას შეუძლია დაიმკვიდროს ღირსეული ადგილი ქართულ და საერთაშორისო ბაზრებზე. ჩიკაგოდან ვარ, მაგრამ 10 წელია თბილისში ვცხოვრობ. ეს ფესტივალი ძალიან მიყვარს, უკვე მეოთხედ ვესწრებ. აქ სასიამოვნო გარემო, საინტერესო ხალხი და რაც მთავარია, უგემრიელესი ქართული ღვინოა. თითოეულ ღვინოს განსხვავებული ისტორია და კულტურა აქვს. ვფიქრობ, ქართულ ღვინოს მსოფლიო ბაზარზე დიდი პოტენციალი აქვს. საქართველოს რომ ღვინის სამშობლოა, ამას დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ადასტურებს. ქართული ღვინის პოპულარობა მსოფლიოში წლიდან წლამდე იზრდება. ასე ჩაიარა ღვინის რიგით მერვე ფესტივალმა, რომელიც 2018 წლამდე გემშვიდობებად. სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი კახეთის გუბერნატორ ირაკლი ქადაგიშვილთან ერთად ახმეტის მუნიციპალიტეტში რძის მწარმოებელ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის მეპაიეებს შეხვდა. ეს არის რძის მწარმოებელი კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში გახსნილი პირველი კოოპერატივი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტულად ამ მუნიციპალიტეტში ეკონომიკური აქტივობა გაიზარდოს და ესეთი პროგრამები ეხმარება ზუსტად ეკონომიკური აქტივობის ზრდას, მათ შორის სოფლის მეურნეობაში. ვხედავთ, რომ 13 მეპაიეა გაერთიანებული და 300-ზე მეტი მსხვილფეხა ქოსანი პირუტყვის მობილიზება მოხდა კოოპერატივში. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში საწარმოს რძის მიმღებ გადამამუშავებელი დანადგარი, ნედლი რძის კონტროლის საველე ლაბორატორიული ხელსაწყოები და სხვა საჭირო აღჭურვილობა გადაეცა. კოოპერატივმა სურსათის უუნებლობის სტანდარტების შესაბამისი შენობის აშენება უზრუნველყო, სადაც პროგრამის ფარგლებში გადაცემული აღჭურვილობა განთავსდა და რძის მიმღებ გადამამუშავებელი საწარმო მოეწყო. რძის მწარმოებელი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მხარდამჭერ სახელმწიფო პროგრამაში რეგისტრაცია 30 მაისამდე გაგრძელდება. რეგისტრაცია სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს ვებგვერდზე მიმდინარეობს. ალკოჰოლიანი სასმელების მწარმოებელი ფიზიკური ან იურიდიული პირის რეგისტრაცია. შესაბამისობის სერტიფიკატის მიღების აუცილებელ პირობას წარმოადგენს ალკოჰოლიანი სასმელების მწარმოებელი პირის რეგისტრაცია ღვინის ეროვნულ სააგენტოში. დაინტერესებულმა პირმა უნდა შეავსოს განაცხადი. ფორმის სრულყოფილად წარმოდგენის შემთხვევაში ღვინის ეროვნული სააგენტო პირს ანიჭებს უნიკალურ 4-ნიშნა კოდს, რომელიც არის უვადო და მოქმედებს მეღვინეობის სფეროში ამ პირის საქმიანობის მთელი პერიოდის განმავლობაში. განაცხადში მითითებულ მონაცემთა ცვლილების შემთხვევაში პირი ვალდებულია აღნიშნულის თაობაზე აცნობს ღვინის ეროვნულ სააგენტოს 5 სამუშაო დღის განმავლობაში. ლოტის ნომერი. სარეალიზაციოდ განკუთვნილ სამომხმარებლო ტარაში დაფასებულ ალკოჰოლიან სასმელზე სავალდებულოა დატანილი იქნეს ლოტის ნომერი. ლოტის ნომერი შეიძლება დატანილი იქნეს როგორც ეტიკეტზე, ისე უშუალოდ ტარაზე. ლოტის ნომერი შედგება 11 ნიშნისაგან, გამოსახული ციფრებით ან და ლათინური ასოებით, რომლის წინ კეთდება აღნიშვნა L, ლოტი. მთავარი პირობაა, რომ ერთი და იგივე კომბინაცია გავრცელდეს მხოლოდ ერთგვაროვან პროდუქციაზე და ლოტის ნომერი იძლეოდეს მისი იდენტიფიკაციის საშუალებას. ლოტის ნომრის განმეორების თავიდან ასაცილებლად პირმა უნდა განახორციელოს ლოტის ნომრის ჩამოსხმის პირობების, სასმელების ხარისხობრივი მაჩვენებლების აღრიცხვა და მონაცემთა ბაზის შექმნა. სერტიფიცირებაზე განაცხადის წარდგენა. სერტიფიკატის მისაღებად განცხადებელი ღვინის ეროვნულ სააგენტოს წარუდგენს განაცხადს. შესაბამისობის სერტიფიკატი პირის გადაწყვეტილებით შეიძლება გაიცეს მთლიან ლოტზე ან ლოტის ნაწილზე. განაცხადთან ერთად პირმა უნდა წარადგინოს ინფორმაცია განაცხადის წარდგენის მომენტისათვის საწარმოში არსებული ალკოჰოლიანი სასმელების რაოდენობისა და წარმოშობის შესახებ. განცხადებლის მიერ სააგენტოსათვის არასრული ან და შეუსაბამო მონაცემების შემცველი დოკუმენტაციის წარდგენა სერტიფიცირების პროცედურის დაწყებაზე ან და სერტიფიკატის გაცემაზე უარის თქმის საფუძველია. ალკოჰოლური სასმელების ლაბორატორიული გამოცდა. ალკოჰოლიანი სასმელების ლაბორატორიული გამოცდის მიზნით პირი აკრედიტებულ საგამოცდო ლაბორატორიას წარუდგენს თითოეული ლოტიდან აღებულ ნიმუშებს, განაცხადთან და სასერტიფიკაციო ნიმუშის აღების აქტთან ერთად. საგამოცდო ლაბორატორია ნიმუშის მიღებისას ახდენს განაცხადის რეგისტრაციას. განაცხადი ნიმუშის აღების აქტთან ერთად აისაღება ელექტრონული სერტიფიცირების პროგრამაში SP-ში. ლაბორატორიული გამოცდის ჩატარების შემდეგ ფორმდება გამოცდის ოქმი.
ალკოჰოლიანი სასმელების ორგანოლეპტიკური ტესტირება. ორგანოლეპტიკური ტესტირება ხორციელდება ღვინის ეროვნული სააგენტოს მუდმივი მოქმედი სადეგუსტაციო კომისიის მიერ. ორგანოლეპტიკური ტესტირება ტარდება მხოლოდ ლაბორატორიული გამოცდის დადებითი შედეგების შემთხვევაში. ნიმუშის ტესტირება ხდება ფერსა და გამჭვირვალობაზე, ტიპურობაზე, დაავადებების არსებობაზე, არომატზე, გემოსა და ჰარმონიულობაზე. დეგუსტაციებზე მიღებული შეფასებების ბალური მაჩვენებლების საშუალო არითმეტიკულით დადებითად ჩაითვლება მაჩვენებელი, რომელიც ტოლია ან მეტი 1.5-ზე. ორგანოლეპტიკური ტესტირება ფასიანია. მომავალ გადაცემაში თქვენ გაიგებთ, რატომ ამბობენ უნგრეთში, რომ კარგ ფერმერს ერთი წლის მოსავალი სხვენში უნდა ჰქონდეს შენახული. გაიცნოთ ადამიანს, რომელმაც კოლმეურნეობის პლანტაციები გამოისყიდა და ნახავთ, როგორ მოხერხდა ევროპაში ფერმერთა გაერთიანება. გიგანტური მარწყვები, ფერმერთა ყოველკვირეული ბაზრობები და კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი ევროპიდან. ზუსტად ერთ კვირაში, გადაცემაში ფერმა.